Спорт и сасахлешип аракалад гуртис сачуне бели матчи гаймарта. Шеходраше згудул шесазлебло батам коне спортсмене пшорис. Бауфте дахал газдобис гаймтара бис пондис да финансия бит гаймарта. Тамаш организация гауция мудзрабам хелмисату дами гара мухуэластис. Орикуирис инда комплекте был магунде мадаму киде бели сакартлос историяши пирвали пара сакалад гурто шеходра чаатарис. Амбулодрус карту пара спортчи гамотоц хлеба икутиноба. Сотахнистин Отаро Марашвилма пара олимпиури тамашебис лицензия моипова да сакартвелос ღირსებას წოლჭიფში დაიცავს. Დღეიდან კი საქმეში პარაკალად ბურთელებით ჩაერთვნენ. შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო წრეს მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის სპორტის სასახლეში საჩვენებელი მატჩი გამართა. გასულდა ჩვენი დიდი ხნის სურვილი და ჩამოვაყალიბეთ ორი საკალათბურთო პარაკალათბურთის გუნდი. დღევანდელი საჩვენებელი მატჩი იქნება იმის მაჩვენებელი, რომ სამომავლოდ გააქტიურდეს ეს პარაოლიმპიური სპორტი კალათბურთში. Გვინდა, რომ 2016-ში პარაოლიმპიადაზე მოხვდეს. Საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთა რაოდენობა საკმაოდ დიდია. მათი საზოგადოებრივი პასიურობა კი მათზე არაადაპტირებულ გარემოს უკავშირდება. საქართველოში არ არის არც ერთი კვლევა ჩატარებული, რომ ამ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირების საჭიროებები, მათი მისწრაფებები და მათი შესაძლებლობები რო გაირკვეს. ძალიან ბევრი ამ სურველი, იმდენი სურველია, რომ ნაწყერის დაგვჭა ხალხი, რომ ზოგი ვერ ვათამაშით. Სხვა სახელმწიფო და კერძო სპონსორებთან ერთად მატჩი ბორჯომმა და მაგტიმაც დააფინანსეს, გუნდებმაც მათი სახელით იასპარეზეს. Ესეთი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ პირთა საზოგადოებაში ინტეგრირებისთვის. Мсгал схонистебებს მაგთი ყომი ყოველთვის უჭერს მხარს და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს აქ წარმოდგენილია ერთ-ერთი გუნდი არის მაგთის სახელი წარმოდგენილი. Ჩვენთვის რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებების ჩატარება, იქიდან გამომდინარე, რომ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი იმას, რომ ეს ადამიანები იყვნენ აბსოლუტურად თანაბარპირობებში საზოგადოების დანარჩენ წევრებთან ერთად. Спонсорებმა ერთჯერად ღონისძიებაზე კი იზრუნეს, მაგრამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს ისევე რეგულარულად სჭირდებათ აქტიური ცხოვრება და მრავალფეროვანი არჩევანი, როგორც საზოგადოების ნებისმიერ სხვა წევრს. Თუ მათი ინტერესები ყოველდღიურ ცხოვრებაში არ განხორციელდა, ინტეგრაცია და თანასწორობა ცარიელ სიტყვებად დარჩება.